ახლა კი სტუდიაში მინდა მოვიწვიო ანსამბლ შვიდ კაცას ერთ კაცა ბიძინა ზათიაშვილი. დიდი მადლობა ბიჭებს და რა თქმა უნდა სალამებით ყველას. დიდი მადლობა ბიძინა სტუმრობისთვის. ჩემო კარგო. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ესე იგი, ყველასთვის საყვარელი ანსამბლის შვიდკაცას პირველი ხმა, არაჩეულებრივი, მე რა ამაყი ვარ. თუმცა ყველას ადგილი არა მაქვს და ამიტომ აი ეს ვერ დავტევდი და ცალცალკე მინდა რომ მომეწვიეთ. ე ბატონო, კი ბატონო. და დროთან რომ სათითაოდ გაგიცნოთ უფრო ახლოს ჩვენმა მაყურებელმა. ესე იგი, რამით ხარ, იცი რომ მე რითაც ახლა ვამაყობ, წარმომავლობა რო გაქვს თელავეში. კი ბატონო, სხვათაშორის ორნი ვართ თელავიდან წარმოშობით ჩვენს ანსამბლში. მეორე რომ მეორე არის ნიკუშა კირვალიძე. შეგენაცვალე. აბა? ვორს დაკტევდით, ვერ მითხარი ტელეფონზე. აი, გამოვასწორებ მაგას. მაგა, აა. ეგ ერთ-ერთი დალევის ამბავია, ხო? კი ბატონო. სამკაცი უკვე თამადაა საჭირო. კი ბატონო, კი. უდა მოვიყვანოთ აუცილებლად. აუცილებლად. სად არიან დანარჩენები? რა ვიცი, აი ეს რაღაცა ზოგს ისე ჩაწერები აქვს, ზოგს სამსახურშია ყველას, ახლა თავის რაღაც პატარა საქმეებიც აქვს და ესე რა. მოვიკითხოთ ყველანი აქედან, ძალიან დიდი სიყვარული გამოუცხადოთ. რამდენი წლისაა შვიდკაცა? წელს ხვდებით 25 წლის. შენ ტოლი ყოფილა თითქმის. ხო, აი თითქმის. აი 25-ში, 25 ნოემბერს გვექნება, აი ეს დაგეგმილი გვაქვს რომ 25 ნოემბერს დიდი ესეთი საიუბილეო კონცერტი ჩავატაროთ ფილარმონიაში. ამასობაში თუ გაგიჩნდება სურვილი ჩვენი აგერი წვენი სანი შეგიძლია მიირთვა ნებისმიერ რაღაც შვიდი სახეობის არეთ სიცხეა რომ ეს ნამდვილად. კი ბატონო. მე ამება. აი ეს კახელი რო ხარ ალუბლისა გიყვარს არა. ო აი ხო. ფალღობიდან ეგრე მიყვარს რა. ესე იგი გამოდის რომ ექიმები ხართ თითქმის. კი უმეტესობა ექიმები არიან, მე არა. მე უფრო ისა ვარ, რა ქვია, ლეგიონერი ვარ რა. აჰა. მეთქი პაციენტი ხო არა? მე უფრო პაციენტი. ეხლა უკვე ნელ-ნელა. ხო. არა, მეც ახლა ჩემი მოწვევის მიზეზი ეგ იყო, რომ ისეთი ძვირია ყველაფერი, რომ მეთქი ანალიზებს გავატან ბიჭებთან და არა, ხო, მე გადაცემის მე გავატან. მოქმედები, მოქმედი ექიმები არიან. კი, კი, როგორ არიან? ძალიან ბევრ კონკურსში, ფესტივალზე გაქვთ მონაწილეობა მიღებული ამ წლების მანძილზე, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ და ყოველთვის არის ხოლმე რაღაცა საინტერესო რა, აი გარდა იმ ჯილდოების და ადგილების, და სულ კარგი ადგილები გაქვს ჩამოტანილი და მართლა საამაყო ბიჭები ხართ და ძალიან ყველას და სასურველი სტუმრები, რაც მთავარია კიდე და მშვენიერია, როცა თქვენი ხმა გაიშლება ხოლმე ესეთი პირდაპირ კეიფის განწყობაზე გაყენებს და რამე შეხარ გაიხსენებდი ისეთ გემრიელს კარგს. მოფრინავდით ვენიდან. ხო და ნუ ფენის წინ როგორც ჩვევია ხოლმე, აუცილებლად და ჩავარტყით, მაგრამ ვეღარ მოუზომეთ ძალები და კარგად ჩავარტყით რა. მეტი მოგივიდა. კი, კი და უკვე გავდივართ ამ პასპორტ კონტროლი უნდა გავიაროთ და ჩვენი ნიკუშა კირვალიძე ვახსენე. ესე ხო დგას ეს რაღაც გამჭვირვალე ყუთები როა შესაწირის აეროპორტებში და ეს გაიარა ერთ ეს პასპორტი მომზადებული აქვს უკვე რა და შეხედეთ რა, ჭრილში აი ზუსტად ეტევაო, აი ზუსტად ნახეთო რა, თან აი ყველა სალსალკე გვიგებს ზუსტად და მე მოძივარ ესე კარგად მაქანავებს რა და მივედი და ესე რა აი ჩავარტყი ხელ და გავიარე და ჩავარდა ეს პასპორტი იქ. აუ შეიძლება ახლა ნუ კაი ვიცი გავიცინეთ თუ ცოტა ხანი ვიცინეთ, მაგრამ ახლა მივხვდით რომ აღარ სასაცილო ამბავი და დაუძახეთ აეროპორტის დაცვას. მოვიდა ეს კაცი უყურება პასპორტს რა უნდა. საიდან მოხვდავ ახლა? ხო არ ვეტყვით იდიოტი ვარ და ჩავარდე. ვეუბნებით რომ ისა აი უკვე გამზადებული ქონდა პასპორტი და უცეფესო დაინახა სრული გაუჩნდა რომ აი შესაძლოა ჩაეგდო და ეს აქეთ ჩანთა აქეთ პასპორტი აი ბლანდა რაღაცა და ფულის მაგა პასპორტი რაღაც ისულელებს ველაპარაკებით. კაი გასაგებია, მაგრამ აი ჩვენგან რა გინდა რა და მეუთხარი გაგვიღე რა ამოიღებ დი პასპორტს ახლა ჩვენ გზაზე რა შენ შემოგეო. ისე რა შეასაქმე ეს ჩვენ არ გვეხებაო ეს ცალკე კომპანია არისო რომლისაც არის მაგის წარმომადგენელი უკვე რა შეერთხელ მოდის და აღებს ამ იმას მიაქეს ფულიო და კეტავსო. აა ბოლოს როდის იყო მე გუშინ წინო.
ხოლო ნიკუშა გოგო როგორ ვიცი გვაბარებს რა აი ჩემს ოლში გადაეცით რომ ერთი 5 დღეში ჩამოვალდო. კიდე კაი რეისი გადაიდო მე ნუ რაღაცა ძალიან დიდი თხოვნებით იმით ამით მოკლედ დაურეკეს იმ კომპანიის წარმომადგენელს რომელიც ვენაშიც კი არ ცხოვრობდა ცხოვრობდა რაღაც 100 კილომეტრში ვენიდან და ჩამო ჩამოვიდა ეს კაცი კიდე კაი ის რეისიც გადაიდო მოვიდა გაგვიღო ეს კარი საქმეა ეს ყუთი და აგერ ბატონო დიდი მადლობა თქვენ მადლობა კი არა 100 ევრო მაიტაო გაიგე ხო და სხვა გრაგზაი აა მე ვთხარი აფასიანი ხუბრობის კი ბატონო მოგე შარში გაგიყვია თავი მაგრამ რა იღბალი ქონიათ ორჯერ რეისი რო გადაიდო გადაიდო კიდე კაი ეს რეისი გადაიდო და ეხლა მოდი ყველაზე მთავარი თემა ჩემთვის და მე ვფიქრობ თქვენთვისაც რა თელაველი რო ხარ კი ბატონო აი რო თქვა რა აი თელავთან დაკავშირებით მე ვიცი რომ წარმომავლობა გაქვს თელავს კი კი პაპა ჩემი იქ ცხოვრობდა და ბებია და პაპა ხო და ბავშვობაში ძალიან ხშირად დავდიოდი ახლა იქ ზაფხულობით რა თქმა უნდა და მე ისე მომიწია რომ ნუ მეგობრებიც ყავდა ჩემი ტოლები ხო და რაღაც ისე მომიწია რომ ერთი 3-4 წელი ვეღარ ჩავედი რა და ჩადე ხო მონატრებული ეს ბიჭებიც მინდა რომ ნახო რაღაც და მივაკითხე ერთ-ერთს ჩემს ვაკაც და ესეთი ეზოში რომ შედიხარ ერთი ესეთი ერთსართულიანი სახლია მოგძო და შიგნით არის დიდი ორსართულიანი სადაც ოჯახი ცხოვრობს და ეს ჩემს ვაკაცი აქეთ არის და აი ავტონომია აქვს თავისი ხო ვიზის გარეშე კიბოში ხოლმე ახსახში და ვიზის ესე იგი კეიფი იქ კეიფობი კაჩვილი არ ეხება და რო შევედი ხედავ მამამისი მოდის რა და ო ქალაქელო რა აი რო აღარ ჩამოდიხარ სულ ქვა მოგვაგორე და მე ვთხარი რა ვიცი მეთქი აბა სულ ქვა მოგვაგორე კაი სად არის მეთქი ბადრი მეთქი რა სად იქნება გუში გამაძღარი იყო და აი სახში ეძინებაო რა ერთ სართულიან სახლი იქ ვერ ფანჯარა შევედი ახლა და ბადრი იქ წევს ძინავს და მამამისი გარედან ესე მიყურებს და თან სიგარეტს ეწევა რა და ბადრი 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 ვაღვიძებ და ნელაშა აყანყალე იქ ჩემისა შარდი არა ომღრიო მაგრებია შარდი არა ომღრი იცი რა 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 არის მთელი ყველაფრის ამის ინტერესის სფერო რომ რამდენ მაგარ კოლორიტებს შეხვედრი ხართ თქვენი ცხოვრების მანძილზე აი ამ სიმღერიდან გამომდინარე და ხო არ გაიხსენებდი ვინმე გენიალურ მაგარ თბილისელს კოლორიტს აი ძალიან მაგარი კაცი იყო მიშიკო შენგელი ახლა ყველა ძალიან კარგად იცის გადასარევი არაჩვეულებრივი სიმღერის კულტურა ქონდა არაჩვეულებრივი ბევრი სიმღერაც იცოდა კეიფი ხო იცოდა და იცოდა და აი მთელი ცხოვრება ესე გაატარა ლამაზად და ქუთაისელი კაცი იყო კი ბატონო თბილისში ჩამოვიდა ბავშვობაში მართალი მარა სკოლაში სწავლობდა ქუთაისში და მაგას აქ მოყოლილი ეგეთი ისტორია რომ კიკვიძე ყავდა კიკვიძე კლასელი აჰა ხო და ნუ თლათე საამაყო თუ ვერ სწავლობდა ქუთაისელი მარა ვიციან ხო საამაყო თუ ვერა და მასწავლებელი მათემატიკის მასწავლებელი აყოლებს საშემოდგომოს ხო და მასწავლებელო არ დამიწერო ორიანი თორე რო გავიზდები და დიდი კაცი რო გავხდებიო არ შემოგვიშებ ჩემ კაბინეტში ხო და გავიდა რა წლები ეს მასწავლებელის დაბერდა რაღაცა და კიკვიძე გამოვიდა მანტიორი კიკვიძე გამოვიდა მანტიორი მოდის თურმე ეს ჯოხით ეს მასწავლებელი და აინც რა მაგარი იცნო იქ სტოლბაზე არის ასული ეს კიკვიძე ოქტებით ხო და იცნო კიკვიძე რა და მივიდა ასე და ეს ჯოხი მიუკაკუნა იმაზე სტოლბაზე და კიკვიძე შეიძლება შემოვიდე შენ კაბინეტში? ორა მაგრები არიან. ხო და აი მაგრები არიან. ესე იგი, იმის მიუხედავად, ჩემო ბიძინა რომ დღეს მარტო ხარ წარმოდგენილი და მე აუცილებლად დაგპატიჟებ როცა ეცლება ბიჭებს და ხაზგასმით ვამბობ რომ კი ბატონო. შევცდი რომ მეორე თელაველი არ მოვიყვანი, არ ვიცოდი სამწუხაროდ და კარგია რომ გავიგე და კიდევ ერთხელ მოვიკითხავ. მაინც ვერ გაგიშვებს სიმღერის გარეშე აქეთ. ეხა 4-ნი ჩემი ბიჭები არიან, 5-ი მე აქ, მაინც დამსწრე საზოგადოება, მაყურებელი. თქვენ მეექვსე ჩემ რეჟისტორს დავამატებ 7 გამოვა და კაი სიმღერა გვიმღერე რამე, რაც შენ გულს გაეხარდება. აუცილებლად.